ელექტრონული არჩევნები მნიშვნელოვანი სიახლეა, რადგან საარჩევნო ტექნოლოგიები არის მარტივი, სწრაფი, თანამედროვე. და რაც მთავარია, არის სანდო. მუშაობს გამართულად, უსაფრთხოდ, ზუსტად. საარჩევნო ტექნოლოგიები იცავს ჩვენი ხმის ფარულობას. აპარატები არ არის დაკავშირებული ინტერნეტთან. ჩვენი ხმა დაცულია. საარჩევნო ტექნოლოგიები სრულ შესაბამისობაშია საერთაშორისო სტანდარტებთან. ასე რომ მოდით 26 ოქტომბერს და მიიღეთ მონაწილეობა არჩევნების მოდერნიზების მნიშვნელოვან პროცესში. არჩევნები საერთო საქმეა.